Dedata Comitetis a შელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების სამინისტროსგან მომაგდა ავად მყოფათი მართვის შეწყალების შემოღებას ითხოვს. Აგრეთვე კომიტეტის შეწყალებას იმ პატი მართვის ითხოვს, ვისაც სასჯელის მოხდისთვის თვეები აქვს დარჩენილი. Dedata Comitetis წერილობით მიმართავს ყველა ასეთ შემთხვევაზე კალმახელის უწყებას. Აგრეთვე გამოუშვებენ ბუკლეტებს, სადაც მოთხოვნები დეტალურად იქნება აღწერილი. Პირველესი, რა თქმა უნდა, მიზეზი ამის არის ის, რომ არ არსებობს ქვეყანაში მექანიზმი, რომ პატიმარმა დააღწიოს თავი სასჯელს. Თუნდაც პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისია, თუნდაც შეწყალების საკითხთა კომისია და ყველა ის კომისია, რაც კი შექმნილი არის, არის ძალიან ტენდენციური და არიღებენ გადაწყვეტილებებს, ესე იგი კონკრეტულად იმ პირების მიმართ, ვისაც ნამდვილად ეკუთვნის კანონით დატოვოს საპყრობილე და ვადაზე ადრე გათავისუფლდეს.